დემოკრატიული პროცესი შეუძლებელია თუკი საზოგადოებაში არ არის რაციონალიზმისა და ცნობიერების რაღაც დონე. Ეს ცნობიერება მოდის საკუთარი ისტორიის მუდმივ გადააზრებით და შეფასებით. დასავლური გამოცდილება და პრაქტიკა სწორედ რომ საკუთარი ისტორიის მუდმივ გადააზრებას ეყრდნობა. Ეს არის ის მიზეზი, რატომაც დასავლეთს შეუძლია საკუთარი თავის გარდაქმნა. გადალახოს რასიზმი, გადალახოს ავტორიტარიზმი და ასე შემდეგ. მერაბ ამარდაშვილი გვეუბნებოდა, რომ საკუთარი გამოცდილების მუდმივი გამეორება ჯოჯოხეთია. Საქართველოში ბოლო 30 წლის განმავლობაში ერთ და იგივე გამოცდილებები მეორდება, რომელსაც ჩიხი შევყავართ ჩვენ როგორც საზოგადოება. ისეთი ქცევები და აზროვნება, როგორიცაა მაგალითად, განსხვავებული აზრის მონათლა მოღალატეობრივ აზრად, პატრიოტიზმის ისტერიული ფორმა, არარაციონალური და მითოლოგიური ხედვა პოლიტიკაზე, მოკლე მეხსიერება და კიდევ უამრავი მავნე პოლიტიკური თვისება მეორდება საქართველოს უახლეს ისტორიაში. მოკლე მეხსიერება, როდესაც ძველი პოლიტიკური სახეები უცბად ახალ პოლიტიკურ ძალად გვევლინებიან. თითქოს მისი წარსული არ ვიცოდეთ. ქნის იმის გარანტს, რომ ისტორიული გამოცდილებისგან არაფერი ვისწავლეთ. ამის კარგი მაგალითია ირაკლი ოქროაშვილის აქციები, რომელიც ერთი და იგივე ქცევის მოდელს იმეორებს. ზუსტად გაიმეორა ის, რაც 2007 წელს გააკეთა, მაგრამ იმედი ჰქონდა, რომ იგივეს გააკეთებით სხვა შედეგს მიიღებთ. ესეთი ქცევა არა მარტო საზოგადოებას, არამედ თვითონ ამ პოლიტიკურ კლასს უქმნის სერიოზულ პრობლემას. მათ არ შეუძლიათ გადაიაზროს საკუთარი პოლიტიკა და ისწავლონ დაშვებული შეცდომებისგან. ისინი არ არიან მზად ცვლებისგან. ისინი საკუთარ განმეორებით გამოცდილებების ტყვეობაში არიან. ეს არ ეხება მარტო ოქროაშვილს, ეს ეხება მთელ პოლიტიკურ კლასს, რომელიც ერთი და იგივე გამოცდილებას იმეორებს. 2012 წლის შემდეგ ნაციონალური მოძრაობა იმეორებს 2003 წლის ვარდების რევოლუციის გამოცდილებას და კლავ იმ დისკურს აწარმოებს, რომელიც აქამდე არსებობდა. არდა სამყარო შეიცვალა, ხოლო ქცევისა და აზროვნების მოდელი იგივე დარჩა. ქცევისა და აზროვნების მოდელი როდესაც არ იცვლება, საქმე გვაქვს სტაგნაციასთან და შესაბამისად კვდომის პროცესთან. ცოცხალი პოლიტიკური ორგანიზმი გაიზრდის მუდმივ ცვლილებას. ის ეგუება ახალ გარემოს, პასუხობს ახალ გამოწვევებს. ხოლო ის ორგანიზმი, რომელიც არ განიცდის ცვლილებებს, სტაგნაციის პროცესში იღუპება. ის წარმოდგენები, რომ შესაძლებელი იყო კოჰაბიტაციის პროცესში პოლიტიკური კულტურა, დისკურსი და პროცესი შესულიყო, არ მომხდარიყო შურისძიებები და პროცესი ნორმალურ დემოკრატიულ ჩარჩოებში ჩამდგარიყო, აღმოჩნდა ილუზია. ამას ჰქონდა ორი მთავარი მიზეზი. პირველად თავად ნაციონალური მოძრაობა და ლიბერალური არასამთავრობოები, რომლებიც იმავე დისკურსს აწარმოებდნენ, არც აპირებდნენ პოლიტიკის გადააზრებას და შეცვლას. ისინი კვლავ იმ პოლიტიკას აგრძელებდნენ და დისკურსს აწარმოებდნენ, რაც აქამდე ჰქონდათ. კვლავ განსხვავებული აზრის წარმომადგენლებს რუსეთის აგენტებს ან რუსეთუმეებს უწოდებდნენ. ინკლუზიურად მიდასავლე ძალად საკუთარ თავს წარმოადგენდნენ, რომლებსაც დანარჩენი საზოგადოება უნდა მიეყვანა ევროპაში. კვლავ ლიბერალური ჰეგემონიისა და განსხვავებული იდეოლოგიური მსოფლმხედველობის ადამიანების მარგინალიზაციას ეწეოდნენ და ასე შემდეგ. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ისინი ქმნიდნენ პოლიტიკურ დღისწესრიგს, რომელშიც საზოგადოებას აცხოვრებდნენ. ხოლო მეორე მიზეზი თავად ოცნება იყო. ისინი კოჰაბიტაციის ხელში შევიდნენ და იმის ნაცვლად, რომ უფრო მეტი პასუხისგებლობა აეღოთ პოლიტიკური დღისაზრიგის შეცვლაზე, დაიწყეს გაუთავებელი საუბარი 9-წლიანი პირისხლიანი რეჟიმზე და ამით მარტივად ცდილობდნენ ფოს გასვლას. გასაგები იყო ყველასთვის, რომ ეს პოლიტიკური ჩიხი იყო, რომელიც საზოგადოების განვითარების საშუალებას არაძლევდა, არამედ აჯადოვებდა არსებულ პოლიტიკურ დისკურსით და ცრუწმენებით, რაც გავრცელებული იყო. ამ კრიზისმა თავი იჩინა ბოლო 40 დღის განმავლობაში, როდესაც კრიზისი ნათელი გახდა. ისევ რევოლუციური სცენარი, დესტრუქციული პოლიტიკური ქმედებებმა კოჰაბიტაციის მითი საბოლოოდ დაასრულა. ნათალი გახდა, რომ ეს აზროვნება და პოლიტიკური კულტურა, რომლის შეფასებაც არ მოხდა, მუდმივ პრობლემას ქმნის, მუდმივ დესტრუქციად გვევლინება. ამას დაემატა რუსთავი ორის საქმე, სადაც ის მითი, რომ რუსთავი ორი არის დასავლური ღირებულებების ინკლუზიური მატარებელი, დაიმსხვრა. მეტის დასავლეთზე მითები, რომელიც ამ პოლიტიკურმა და კულტურულმა კლასმა შეგვიქმნა, აღმოჩნდა ყალბი. დღესდღეობით ჩვენ გვაქვს ისეთი სიტუაცია, როდესაც ხელისუფლება მოარეთქვა კოჰაბიტაციას, გადავიდა გარკვეულ მოქმედებებს, იწყება პოსტკოჰაბიტაციის პერიოდი. ბიზინა ივანიშვილმა თქვა ერთი წლის წინ, რომ ყველაფერს შეცვლიდა. ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა ცვლილებისთვის ემზადება. ისაც 2012 წელს საზოგადოების დაკვეთა იყო, მაგრამ ამ დაკვეთის შესრულება შეუძლებელი იყო საერთაშორისო სიტუაციის გამო, დღეს შესაძლებელი ხდება ამ ყველაფრის შეცვლა, რადგან თავ დასავლეთში შეიცვალა ბევრი მიდგომა.
ის რაც უნდა დაწყებულიყო 2012 წელს, არის შესაძლებელი დაიწყოს ეხლა. Რუსთავი ორი საქმე, გადატრიალების ცდელობის აღკვეთა, ოქროაშვილი, მელია. მოკლედ ნელა ყველაფერს საკუთარი სახელი ერქმევა. Და ეგრეთ წოდებული ვაკხანალია თავდება. Дискурсы сирцет цариелия და ძველი ლიბერალური нараტივები ისმის ეკოსავით, მაგრამ ის აღარ მუშაობს. Рамова მის ნაცვლად, ისტერიული და ირაციონალური ლიბერალიზმის ნაცვლად, მოვა ისტერიული და ირაციონალური სხვაძალები, თუ ჩვენ როგორც საზოგადოება მოახერხებთ ისტერიული და ირაციონალიზმის გადალახვას და შევძლებთ სხვა პოლიტიკური კულტურის შექმნას. Ეს თავი გამოწვევა დღეს, რომელიც ჩვენ როგორც საზოგადოება, რომელიც უკვე რაღაც გამოცვლილება დავაგროვეთ, უნდა უპასუხოთ. Торо ისევ იმ პოლიტიკურ კულტურაში დარჩებით ლიბერალების ნაცვლად სხვა მოვლენ, რომლებიც ზუსტად იგივე მეთოდებით, ისტერიით, განსხვავებული აზრის მოღალატეს შერაცხვით და ასე შემდეგ იმოქმედებენ. ამიტომ გამოსავალი ერთია. შევძლოთ ბოლო 30 წლის განმავლობაში ერთხელ მაეც ღირსეული, რაციონალური და ჩამოყალიბებული პასუხი გაიცეს იმ გამოწვევებს, რა გამოწვევებს დღეს ჩვენ გვაქვს.